განვაგრძოთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში განვიხილავდით ტერმინ იერარქიის მნიშვნელობას და ამ ტერმინის და მასთან ფუძეზიარი ტერმინების კომპოზიტური შემადგენელი ნაწილების ცალ-ცალკე განხილვის შედეგად გარკვეული ანალოგები, ქართული ანალოგები ამ აღნიშნულ ტერმინისა ჩვენ უკვე წარმოადგენთ, რომ იერარქია შეიძლება ქართულად თარგმნილიყო და ასეც თარგმნის მას წმინდა ეფრემ წინ როგორც ღვთისმთავრობა, სამღვდელოდ მოთავეობა, ასეც შეიძლება ითარგმნოს ან და სიწმიდეთ დასაბამობა. სიწმიდეთ დასაბამობა ამ ტერმინის იმ შინაარსს განჭვრეთ, რომ ჰიეროს ნიშნავს კურთხევის მადლით წმინდა ქმნილ მოვლენას, უზენაეს სიწმინდეს, ხოლო არხე როგორც დასაბამობა. მაგრამ ესაა საკუთრივ ტერმინის განმარტება, ხოლო მისი საღვთისმეტყველო შინაარსი წმინდა დიონისე არეოპაგელს ამგვარად აქვს განჭვრეტილი. სიწმინდე, და კვლავ აღვნიშნოთ, რომ სიწმინდეში ჩვენ გულისხმობთ კურთხევის მადლით, საეკლესიო მადლით წმინდა ქმნილ მოვლენებს, აი ამგვარი სიწმინდეები, რა თქმა უნდა, ყველა ერთი ხარისხის არ არის. სიწმინდეთა შორის ხარისხობრიობა არსებობს თვით სასუფეველშიც და რა თქმა უნდა სასუფევლის ამქვეყნიურ სახეში ეკლესიაშიც. სიწმინდის უფრო მეტი მადლმოსილება აქვს მღვდელს, ვიდრე დიაკონს. უფრო მეტი ეპისკოპოს თვით პატივისგან გამომდინარე, ვიდრე მღვდელს და სხვა. ანუ ხარისხებია როგორც სიწმინდეში, ასევე ხარისხებია უკეთურებაში ეკლესიის მამათა ერთსულოვანი სწავლებით. ხარისხებია როგორც სასუფეველში და სამოთხეში, ხარისხებია ჯოჯოხეთშიც. სიწმინდეთა ხარისხობრივი მეტნაკლებობა, ერთი უფრო მეტად წმინდა, მეორე უფრო ნაკლებ წმინდა, არ გულისხმობს იმაზე, ეს ყველაზე არსებითია, რომ ის უფრო ნაკლებ წმინდა თითქოს უწმინდურების შემცველიცაა. ყველაზე მთავარია ჩვენ ეს მომენტი გავაცნობიეროთ, რომ ტერმინი იერარქია ისეთ სიწმინდეთა ხარისხობრიობას ეხება, რომლებიც ყოვლითურ სიწმინდეში მყოფობენ და მათ შორის უწმინდურების აჩრდილიც არაა. ესე იგი, აქ იერარქიულობა არის საკუთრივ სიწმინდეში, სიწმინდის წიაღში. რომ სიწმინდის წიაღში არსებობს ერთი საფეხური, რა თქმა უნდა, დიდი სიწმინდის შემცველი, იმაზე აღმატებული კიდევ უფრო დიდი სიწმინდის შემცველი და სხვა. მაგრამ ის უფრო ქვემორე საფეხური, რომელიც სიწმინდის მიხედვით უფრო ნაკლებია ზემორეზე, ამავე დროს რაიმე უწმინდურების შემცველი კი არა და ამით კი არ არის ნაკლები. მხოლოდ სიწმინდეა ყველგან, კვლავ აღნიშნავთ, მაგრამ აი ამ სიწმინდეში ინტენსივობის მიხედვით, სიძლიერის მიხედვით არის მეტნაკლებობა. უფრო გასაგები იქნებოდა ეს, თუ ჩვენ სინათლის ანალოგზე წარმოვიდგენდით ამ მოვლენას. კლიანად განათებულ ადგილას, სადაც სიბნელის ნიშანწყალიც არა, ამ განათებულობის ხარისხი ჩვენ შეგვიძლია ვზარდოთ უფრო და უფრო. ესე კიდე უფრო გავანათოთ, ეს იქნება სინათლის უფრო მეტი ხარისხით გამოვლენა, იმის იქეთ კიდე უფრო მეტად გავანათოთ, თლად გავაკაშკაშოთ და სხვა. მაგრამ იმ სიკაშკაშეზე, რაღაც დიდ სიკაშკაშეზე, უფრო ნაკლები სიკაშკაშე, იმას კი არ ნიშნავს, რომ ამავე დროს სიბნელესაც შეიცავს. ყველგან სინათლეა. სინათლის ინტენსივობა შეგვიძლია იერარქიულობა წარმოვაჩინოთ. აი ეს მხარეა ყველაზე არსებითი, როდესაც სიწმინდეთა შორის იერარქიაზე ვსაუბრობთ, რომ ყველა სიწმინდეა, ყველა ღირსეულობაა, მაგრამ მათ შორის იერარქიულობა არის. ეს იერარქიულობა, რა თქმა უნდა, იმგვარადვე გაიგება, როგორც ანგელოზთა შორის იერარქია. ანგელოზთა შორისაც კარგად არის ყველასთვის ცნობილი, უწმინდურებისა და ბოროტებისა და ცოდვის ნიშანწყალი არ არის, მაშინ ის სანეტარო წიაღი და ღვთის ტახტი და სამკვიდრებელი არ იქნებოდა. იქ ყველგან სინათლეა, ყველგან სიწმინდეა, ყველგან ანგელოზებრიობაა, მაგრამ მათ შორის ამ მანათობლობის ხარისხით არის, რა თქმა უნდა, იერარქია. ზემოდან მეცხრე დასი საკუთრივ ანგელოსები ყოვლად მანათობელნი, მაინც უფრო ნაკლებ მანათობლობენ, ვიდრე მათზე უფრო აღმატებული დასი მთავარ ანგელოსი. ისინი კიდე უფრო კაშკაშა და ელვარე დასია. იმაძეზე მთავრობანი უფრო კაშკაშებენ და ელვარებენ. ესე იგი, ანგელოზნი, მთავარანგელოზნი, მთავრობანი, შემდგომ ხელმწიფებანი, ძალნი, უფლებანი, საყდარნი, ქერუბინნი, სერაფიმნი. ამდივართ რა ზევით, სულიერი სიკაშკაშე, სულიერი მანათობლობა უფრო და უფრო ძლიერდება, მანათობლობის სულიერი ინტენსივობა, სიძლიერე, სიმძაფრე მკვეთრდება და ამით იქმნება ეს იერარქია. ამრიგად, მივდივართ იმ უეჭველ დასკვნამდე, რომ სიწმინდენი სუფევს სიწმინდის სიახში, სადაც უწმინდურების ნიშანწყალიც არ არის, მაგრამ ამ სიწმინდეთა შორის არის მეტნაკლებობა. ზოგი უფრო ძლიერია, უფრო მძაფრია, უფრო მკვეთრია სიწმინდით, ანუ სულიერი სიკაშკაშით ელვარებით, ზოგი უფრო ნაკლები.
იერარქიულობა ამ სიწმინდეებისა მაინც ერთი მთლიანობა, იმიტომ რომ არსება მათი ერთია. რა ხარისხის, რა ინტენსივობის, რა სიძლიერისაც არ უნდა იყოს სიწმინდის ესა თუ ის გამოვლინება, ის მაინც არსობრივად დაკავშირებულია მეორესთან, უფრო მაღალი იქნება ეს მეორე თუ უფრო დაბალი. სიწმინდის ყველა გამოვლინება ერთი არსებისაა. ისე როგორც ზეციური ძალები, ანგელოზები ერთი არსების არიან, მაგრამ პიროვნულად სხვადასხვა ხარისხის, ამგვარადვე სიწმინდენი, ღვთისმომადლებული სიწმინდენი ერთი საუფლო სიწმინდეა, მაგრამ გამოვლინებით სხვადასხვა ხარისხისა. და ამ სიწმინდეთა ურთიერთ მიმართება ქმნის იერარქიას. ეს ურთიერთმიმართება როგორ განიჭრდება? ეს ურთიერთმიმართება არსებობს ორივე მიმართულებით, ზემოდან ქვემოთ და აგრეთვე ქვემოდან ზემოთ. ჯერ ამ უკანასკნელს შევეხოთ, ქვემოდან ზემოთ. სიწმინდის რაღაც მდგომარეობა, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ ყველაზე ქვემორე საფეხურზე შეგვიძლია წარმოადგინოთ, წარემატება და ნაწინამძღვრებია ღვთისკენ, არა უშუალოდ, ესე იგი მას უშუალო კავშირი კი არ აქვს ღმერთთან, ესე იგი სიწმინდის რომელიმე ქვემორე საფეხურს, არამედ ღმერთს უკავშირდება იგი მასზე აღმატებული სიწმინდის საფეხურის გზით. ასე რომ ვთქვათ, ის სიწმინდე, რაც დიაკონის პატივს, დიაკონის ხარისხს უკავშირდება, თიურ მადლმოსილებასთან დაკავშირებული არა უშუალოდ, არამედ ღვდლის ხარისხის გავლით. ღვდელია მისი წმინდამყოფელი, მისი წინამძღვარი, მისი ღვთიურობასთან დამაკავშირებელი. მაგრამ თვითონ ღვდელიც უშუალოდ კი არ უკავშირდება ღვთიურობას იმ სიწმინდეს, რასაც ღვთლობის პატივი გულისხმობს, არამედ საეპისკოპოსო ხარისხის წიაღ. ეპისკოპოსი, ღვდელი, დიაკონი ერთი და იგივე სიწმინდის სამხარისხოვანი გამოვლინებაა და ისინი ერთიმეორესთან მიმართებით ერთიმეორეს მეურვეობენ. უფრო ზემორე სიწმინდე მეურვეობს, უპატრონებს, უწინამძღვრებს უფრო ქვემორეს. ეს უფრო ქვემორე ერთი მხრივ ნაწინამძღვრებია უფრო ზემორესგან, მაგრამ თვითვეა თავის მხრივ წინამძღვარი უფრო ქვემორესი. როდესაც ჩვენ ტერმინ ჰიერარქიაში გამოყავით ტერმინი არქი, გარდა დასაბამობისა, მოთავეობასაც, წინამძღვრობასაც ნიშნავს, ეს ორივე შინაარსი რატომაა აუცილებელი რომ გამოკვეთილი ქონდეს? იმიტომ რომ ყოველი ზემორეს საფეხური სიწმინდისა მასზე უფრო ქვემორეს საფეხურს ერთი მხრივ უმეთაურებს კიდეც, უგამგებლებს, უწინამძღვრებს კიდეც, მაგრამ ამავე დროს უშუალო წყაროც იმ ხარისხისა თვითვეა. რა თქმა უნდა, ნამდვილი წყარო ყველა სიწმინდისა თავად უფალია, საუფლო წიაღია, მაგრამ საუფლო წიაღიდან თუ ზეციურ ძალებზე მიმჯელებთ ამ შემთხვევაში, ეს სიწმინდე უშუალოდ მხოლოდ სერაფიმთა მწკრივს გადაეცემა. ქერუბიმებს იგივე სიწმინდე გადაეცემათ აუცილებლად სერაფიმთა გავლით. საღდართა მწკრივს სერაფიმთა და ქერუბიმთა გავლით. უფლებათა მწკრივს სერაფიმთა, ქერუბიმთა და საღდართა გავლით და ასე შემდეგ. მაგრამ ქერუბიმთა მწკრივს, ზემოდან მეორე მწკრივს, ანგელოზებისას, როდესაც საღვთო სიწმინდე მიეცემათ და ეძლევათ მარადიულად, მართალია ობიექტურად ეს ყოველივე ღვთისგან ეძლევათ, მაგრამ უშუალოდ მათი მიმნიჭებელი წყარო ამ შემთხვევაში სერაფიმებია. სერაფიმების საკუთრივ ამ სიწმინდის წყარო არაა ბუნებითად, ობიექტურად, ისინი მხოლოდ გამტარნი არიან, მაგრამ ქერუბიმთათვის ისინი ამგვარად წარმოჩნებია, იმიტომ რომ ქერუბიმებს უშუალოდ მათგან ეძლევათ ეს სიწმინდე, არა მათეულნი, არამედ ღვთისეულნი, მაგრამ სერაფიმთა გზით მათზე გადაცემული. ამრიგად, ობიექტური წყარო, ბუნებითი წყარო ყოველივე სიწმინდისა თავად ღვთისგანაა, მაგრამ უშუალოდ მიმწოდებელი ამა თუ იმ ხარისხისადმი, ამა თუ იმ მოვლენისადმი, ამა თუ იმ პირისადმი, ამა თუ იმ სიწმინდისა, ის გახლავთ, რომელიც კონკრეტულად არის მისი მეურვე, მასზე ზემდგომი იმ მომენტში. ზემოდან მეცხრე დასის ანგელოზების მთელი სიწმინდე უშუალოდ მათზე გადაცემული გახლავთ მთავარანგელოზთა მწკრივისგან, რადგანაც სწორედ მთავარანგელოზნია ანგელოზთა ზემორე მწკრივი პირდაპირ მყისვე. მთავარანგელოზთა მწკრივის ყოველივე უშუალოდ ეძლევა მთავრობათა მწკრივისგან, იმიტომ რომ სწორედ მთავრობათა მწკრივია მათზე აღმატებული ერთი საფეხურით. რაც მთავრობათა მწკრივისგან მთავარანგელოზთა მწკრივს ეძლევა, ეს ყოველივე, რა თქმა უნდა, კვლავ გვაუსვამთ ხაზს, მხოლოდ ღვთისსიწმინდებია. მთავრობათა მწკრივს საკუთარი ბუნებითად მათეული სიწმინდე არ აქვს, ყველა მათგანს ღვთისგან აქვს ბოძებული და ღვთის გადაცემოდან უფრო ქვემორეებს გადასცემენ. თუ რატომ გადასცემენ, ამას ჩვენ მოგვიანებით ვიტყვით, მაგრამ ამ შემთხვევაში სურათს გადმოცემ თუ რა ვითარება იერარქიულ კიბეზე, რომ იერარქიული კიბის სიმტკიცე განპირობებულია იმით, რომ ყოველი ზემორე საფეხურის მოვლენა ან და პირი არსი ამა თუ იმ იერარქიული კიბისა მასზე ქვემორისთვის სიწმინდეთა წყაროც არის და ამ ქვემორეთა წინამძღვარიც გახლავთ. ესე იგი ტერმინი არხე ორივე მნიშვნელობას იტევს. მთავარანგელოზნი
მთავარნიც არიან ანგელოზთა მტკნევისთვის და დასაბამნიც იმ სიწმინდეებისა, რაც ანგელოზთა მტკნევს აქვს. კვლავ აღნიშნავთ დასაბამნი მხოლოდ იმ გაგებით, რომ ანგელოზთა მტკნევს უშუალოდ მათგან ეძლევათ ეს სიწმინდე და არა იმ გაგებით დასაბამნი, რომ თითქოს ამ სიწმინდეთა წყარო ობიექტურად ისინი იყვნენ. ობიექტურად ყოველივე ღვთისგან მოედინება, მაგრამ მათი გამტარობით, რადგან მიენიჭებათ მთავარ ანგელოზთა გამტარობით ანგელოზთა მწკრივ სიწმინდეები, ანგელოზთა სულიერი თვალის წინაშე, მათთვის ამ სიწმინდეთა უშუალო წყაროთ, რა თქმა უნდა, მთავარ ანგელოზთა მწკრივია. ამრიგად, ჩვენ ასე რომ ვთქვათ, მთავარ ანგელოზთა მწკრივი ანგელოზთა მწკრივის ყოველგვარ სიწმინდეს დასაბამობს კიდეც და უწინამძღვრებს კიდეც. ესე იგი, გამგებელიცა ამ სიწმინდეებისაცა და წყაროცა, სათავეცა ამ სიწმინდეებისა მათთვის. ასევე მთავარ ანგელოზთა მწკრივის ყველა სიწმინდეს დასაბამობს და უწინამძღვრებს მთავრობათა მწკრივი. მთავრობათა მწკრივს თავის მხრივ დასაბამობს და უწინამძღვრებს ხელმწიფებათა მწკრივი. აქ არც აუცილებელი, ჩვენ უკვე ეს ტერმინი სიწმინდე ვთქვა, ზოგადად რომ ვთქვა, მთავრობათა მწკრივს დასაბამობს და უწინამძღვრებს ხელმწიფებათა მწკრივი, ხელმწიფებათა მწკრივს დასაბამობს და უწინამძღვრებს ძალთა მწკრივი, ზემოდან მეხუთე, ძალთა მწკრივს დასაბამობს და უწინამძღვრებს უფლებათა მწკრივი, ზემოდან მეოთხე, უფლებათა მწკრივს დასაბამობს და უწინამძღვრებს საღდართა, საღდართას დასაბამობს და უწინამძღვრებს ქერუბიმთა, ქერუბიმთას დასაბამობს და უწინამძღვრებს სერაფიმთა და ბუნებითად დასაბამობს და უწინამძღვრებს ყველა მათგანს ბუნებითად და არა პირობითად საკუთრივ საუფლო წიაღი. აი ამას ნიშნავს იერარქიული კიბის ყოველი ზემდგომი საფეხური ქვემდგომისთვის, რომ ყოველი ზემდგომი თავისი ქვემდგომისთვის დასაბამიცა და მთავარიცა, ანუ წინამძღვარიცა. ამიტომ ტერმინი არხე იერარქიულ კიბეში ორივე შინაარსის მომცველია, რომ სიწმიდეთ მოთავეობა, როდესაც ჩვენ აღვნიშნეთ ეს ტერმინი თანამედროვე ქართულად, რომ არხე გადმოვიცეთ როგორც მოთავეობა, იმიტომ რომ მოთავეობა ორივე შინაარს ასე თუ ისე იტევს, ესე იგი დასაბამობასაც იტევს და მთავრობასაც იტევს, რაც თავის მხრივ არის ბერძნულში, არხეში ბუნებრივად, ისე როგორც ლათინურშიც და რუსულშიც, როგორც აღნიშნეთ. ასე რომ აი ეს ტერმინი მოთავეობა და პირველი ნაწილი ჰიეროს სიწმინდე, სიწმინდეთ მოთავეობა, ჩვენ ზმნური ფორმით ამგვარად შეგვიძლია გადმოვცეთ, რომ მთავარ ანგელოზთა მწკრივი სიწმინდეთ მოთავეობს ანგელოზთა მწკრივს, მთავრობათა მწკრივი სიწმინდეთ მოთავეობს მთავარ ანგელოზთა მწკრივს და ასე შემდეგ, როგორც ეს რიგი ცოტა ხნის წინ წარმოადგინეთ. ყოველი ზემორე მწკრივი არის სიწმინდეთ მოთავეობის ნიშნით აღბეჭდილი უფრო ქვემორე მწკრივთან. ანუ აქ ბერძნული ზმნაც რომ შემოვიტანოთ, რომ უფრო გასაგები იყოს, რომ მთავარ ანგელოზთა მწკრივი იერარქიულობს ანგელოზთა მწკრივის, ჰიერარქეი ბერძნულად ასეა, იერარქიულობს, ანუ სიწმინდეთ მოთავეობს, ანუ ერთდაიმავე დროს ანგელოზთა მწკრივის ყველა სიწმინდეს უდასაბამებს კიდეც და უწინამძღვრებს კიდეც, წყაროცა ამ სიწმინდეებისა და წინამძღვარიცა, ანუ იერარქია ყველა მათგანისა. ჩვენ აქამდე ტერმინი იერარქიას რო განვიხილავდით, აქ უკვე შემოდის ტერმინი იერარქი. თუ იერარქია სიწმინდეთ დასაბამობა, სიწმინდეთ მოთავეობა, ანდა მღვდელმთავრობა, იერარქი უკვე შეიძლება ითანოს როგორც მღვდელმთავარი, სიწმინდეთ დასაბამი, სიწმინდეთ მოთავე. მთავარ ანგელოზთა მწკრივი არის ანგელოზთა მწკრივის იერარქი, ანუ ანგელოზთა მწკრივის მღვდელმთავარი, ანუ ანგელოზთა მწკრივის სიწმინდეთ მოთავე, სიწმინდეთ დასაბამი, ანუ ჰიერარქეს. თავის მხრივ მთავარ ანგელოზთა მწკრივის იერარქი, ეს არის მთავრობათა მწკრივი. ანუ სხვაგვარად რომ შევაბნო, მთავრობათა მწკრივი არის მთავარ ანგელოზთა მწკრივის იერარქი, ანუ მისი მღვდელმთავარი, მისი სიწმინდეთ მოთავე, მისი ეპისკოპოსი შეგვიძლია ასე ვთქვათ, ანუ ზედამხედველი და ასე შემდეგ. ამრიგად ყოველი ზემდგომი არის იერარქი ყოველი ქვემდგომისა, ხოლო ყოველი ქვემდგომი არის იმ იერარქიას დაქვემდებარებული, რაც ზემორეს აქვს მისდამი. ძველ ქართულში ეს ასე გამოითქმის, რამდენადაც წმინდა ეფრემცირი, როგორც აღნიშნეთ, იერარქიას დაკანონებული ლიტურგიკული ტერმინით თარმის, იერარქია როგორც თქვით, საეკლესიო ლიტურგიკული ტერმინია ძალიან გავრცელებული ქართულად, ისე თარგმნებოდა როგორც მღვდელმთავრობაი, ხოლო იერარქი როგორც მღვდელმთავარი და დღესაცაა ეს ტერმინები. რამდენადაც ეს ტერმინები არ შეცვალა ეფრემცირე და ამავე ტერმინებით გადმოსცემს საკუთრივ საღვთისმეტყველო შინაარსის იერარქიასა და იერარქს დიონისე არობაგელისას, მის ტერმინოლოგიურ ველში ასეთი ტერმინები ფიგურირებს, რომ მთავარ ანგელოზთა მწკრივი უმღვდელმთავრებს ანგელოზთა მწკრივს, ხოლო ანგელოზთა მწკრივი იმღვდელმთავრება მთავარ ანგელოზთა მწკრივისგან. ესე იგი, ერთი და იგივე ზმნური ფორმა გრამატიკულად რომ ვთქვათ, აქტივის ანუ მოქმედებითის ფორმით გამოიხატება იმისადმი, რომელიც
უფროზე მდგომია ხოლო პასივის ანუ ნებითი გვარისხრი იმისადმი, რომელიც ქვემორეა. კვლავ აღნიშნავთ, მთავარანგელოზ და მწკრივი იერარქობს, ანუ უმღვდელთ მთავრებს ანგელოზ და მწკრივს, ისე როგორც თავის მხრივ მთავრობა და მწკრივი უმღვდელთ მთავრებს, ანუ იერარქობს მთავარანგელოზ და მწკრივს, ზემდგომნი ქვემორეებს, ხოლო ქვემორედან თუ ვიტყვით, ანგელოზ და მწკრივი იმღვდელთ მთავრება, ანუ ნაიერარქებია, დაქვემდებარებულია მთავარანგელოზ და იერარქობას, ანუ მღვდელთ მთავრობას. აი, ეს ორი სიტყვა და სამი სიტყვა დაქვემდებარებულია მთავარანგელოზ და მღვდელთ მთავრობას. ერთი სიტყვით ასე გამოვითქვით, რომ იმღვდელთ მთავრება მთავარანგელოზთაგან, ანგელოზები იმღვდელთ მთავრებიან მთავარანგელოზთაგან, მთავარანგელოზნი იმღვდელთ მთავრებიან მთავრობათაგან, მთავრობანი იმღვდელთ მთავრებიან ხელმწიფებათაგან და ასე შემდეგ. ეს ქვემოდან ზემოთ, ხოლო ზემოდან ქვემოთ მთავარანგელოზნი უმღვდელთ მთავრებენ ანგელოზებს, მთავრობანი უმღვდელთ მთავრებენ მთავარანგელოზებს და ასე შემდეგ. აი, ეს მიმართება, ამგვარი იერარქიული მიმართება, ესე იგი სხვადასხვა ხარისხ შორის სიწმინდეებს, რომ უფრო აღმატებული სიწმინდე უფრო ქვემორე სიწმინდის მღვდელმთავარია, წინამძღვარია, მეწინამძღვრია, სიწმინდე დასაბამია, სიწმინდე მოთავია. ხოლო პირუკ უფრო ქვემორე სიწმინდე უფრო ზემორე სიწმინდისგან იმღვდელმთავრდება, იღებს მისგან სიწმინდეს, მის სიწმინდე მთავრობას არის დაქვემდებარებული. აი, ეს განმარტება, ამგვარი მიმართება სიწმინდეთა შორის, ხარისხობრივი მიმართება, თითქოს უფრო გვაღრმავებს ჩვენ შინაარსისკენ, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ არის ის მთავარი შინაარსი, რასაც ტერმინ ჰიერარქიაში და ჰიერარქში წმინდა დიონისე არეოპაგელი გულისხმობს. და ამ შემთხვევაში ეს განმარტება ყველაზე ღრმა, ნამდვილად არეოპაგიტული სწავლება ტერმინ იერარქიისა და იერარქიის შესახებ მთელი მოძღვრებისთვის, მთელი არეოპაგიტული მოძღვრებისთვის. კვლავ აღნიშნავთ, კარიბჭის გახსნა, წიაღში შესვლა და შესაბამისად ამ მესამე და ყველაზე მთავარ მნიშვნელობაზე, ყველაზე სიღრმისეულ მნიშვნელობაზე იერარქიულობისა ჩვენ რა თქმა უნდა უფრო დაწვლილებით უნდა ვიმსჯელოთ. მაგრამ ეს ყოველივე განხორციელდება შემდგომ საუბარში. გმადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ უკვე შევდექით არეოპაგიტული ღვთისმეტყველების განხილვას და წინა საუბარში შევეხეთ ყველაზე მნიშვნელოვანი არეოპაგიტული ტერმინის ჰიერარქიის, ბერძნული ფორმა ასეთია, ჰიერარქია, განმარტებას. აღნიშნავდით, რომ აღნიშნული ტერმინი, ეს სიტყვა გულისხმობს და შეიძლება ითარნოს ქართულად, როგორც სიწმიდეთ მოთავეობა, ანუ ტაჰიერა, ასეთი მრავლობითი ფორმა რომ გამოვიყენოთ, რაც კომპოზიტის პირველი ნაწილია, სიწმიდენი, ამ სიტყვის პირველი ნაწილი, და არხე, ანუ მოთავეობა და დასაბამობა. ორივე შინაარსი აქვს ბერძნულ არხეს, ერთი გამგებლობა, წინამდგომობა და მეორე დასაბამობა. შესაბამისად, ჰიერარქია ქართულად შეიძლება ითარგმნოს როგორც სიწმიდეთ დასაბამობა, ასევე სიწმიდეთ წინამძღვრობა, სიწმიდეთ მოთავეობა. რა შინაარსი აქ ჩადებული? ჩვენ უკვე აღნიშნავდით, რომ ყოველი უფრო აღმატებული ხარისხის სიწმინდე იერარქიულ კიბეზე უფრო აღმატებულად გამოვლინებული, უფრო აღმატებულ ხარისხში მოთავეობს, უწინამძღვრებს და დასაბამობს ქვემორე სიწმინდეს. თავის მხრივ ქვემორე სიწმინდე იწინამძღვრება, ანუ ნაწინამძღვრებია უფრო ზემორესგან, მისგან აქვს მიღებული დასაბამობა, მაგრამ თავის მხრივ თვით არის წყარო, გადაცემითი წყარო, შუამავლობითი წყარო, თორემ კვლავ აღნიშნავთ, ყოველგვარი სიკეთის და სიწმინდის წყარო ერთადერთი ბუნებითად მხოლოდ ღმერთია, მაგრამ გადაცემითი თვალსაზრისით, გადაცემითი გამტარობითი, ანუ შუამავლობითი თვალსაზრისით, ყოველი ქვემორე ხარისხის სიწმინდეთა სათავე უშუალოდ ზემდგომი ხარისხია. ანუ კვლავ აღნიშნავთ, რომ ყველაზე უფრო აღმატებული მწკრივი ანგელოზებისა, სერაფიმთა მწკრივი უდასაბამებს, ანუ წყაროდ გაუხდება, უწინამძღვრებს, უმეთაურებს და მოთავეობს ქერუბიმთა მწკრივის. თავის მხრივ ქერუბიმთა მწკრივი ნაწინამძღვრებია სერაფიმთა მწკრივისგან, მაგრამ ისინი თავის მხრივ უწინამძღვრებენ საყდართა მწკრივის. საყდართა მწკრივი, რომელიც იწინამძღვრება, ანუ ნაწინამძღვრებია ქერუბიმთაგან, თავის მხრივ დასაბამობს, უწინამძღვრებს, მოთავეობს მომდევნო უფლებათა მწკრივს და ასე შემდეგ. აი, ესაა სიწმიდეთ მოთავეობა, უფრო ზემორისგან უფრო ქვემორის წინამძღვრობა და უფრო ქვემორეს დაქვემდებარება უფრო ზემორესადმი. თუ ჩვენ ჰიერარქიას ლიტურგიკული შინაარსიდან გამომდინარე თარგმნით და შესაბამის ტერმინად წარმოადგენთ ტრადიციულ შესატყვის მღვდელთ მთავრობაი, მაშინ აქ წმინდა ეფრემ ცირის მიერ ასეთი სმანაა ბერძნული სკოლობაზე შექმნილი, რომ
მაგალითად სერაფიმ თამწკრივი უმღვდელთ მთავრებს, ან და მღვდელთ მთავრობს. ქერუბი თამწკრივს, ხოლო ქერუბი თამწკრივი იმღვდელთ მთავრება სერაფიმთაგან, ანუ ნამღვდელთ მთავრებია სერაფიმთაგან. სერაფიმ თამწკრივია მათი წინამძღვარი, ესეთი ფორმაცაა მიღებული. მაგრამ მაინც ჩვენ სპეციალურად უნდა განვიხილოთ სიწმიდეთა ურთიერთმიმართების საკითხი, უფრო აღმატებულ და უფრო ხარისხობრივად ქვემურ საფეხურზე მყოფ სიწმინდეთა ურთიერთმიმართების საკითხი. როგორაა ეს იერარქიული კიბე ასე უმტკიცესად, ასე მარადიულად და შეურყეულად აგებული, რომლის გარეშეც, ამ იერარქიული კიბის გარეშეც შესაქმე არ არსებობს? აი ეს გახლავთ ერთ-ერთი ცენტრალური სწავლება არეობაგიტული ღვთისმეტყველებისა, რომ იერარქიულობა და შესაქმე ერთი და იგივეა, რომ შესაქმის უტყუარი და აუცილებელი ბუნებითი თვისება ესაა შინაგანი იერარქიულობა. არ არსებობს რაიმე ქმნილება შესაქმის წიაღში მყოფი, რომელიც იერარქიულობის გარეთ იდგეს, იერარქიულობა არ ახასიათებდეს რაიმე ნიშნით. თუ ჩვენ იერარქიულობის ნიშნებს შევეხებით და აღნიშნავთ კვლავაც კიდევ ერთხელ, რომ იერარქიულობა ესაა ხარისხობრივი მეტნაკლებობა, აი ეს ხარისხობრივი მეტნაკლებობა რამდენიმე კუთხით შეიძლება გამოვლინდეს. ერთი, ეს გახლავთ, დროითი თვალსაზრისით, დროში მეტნაკლებობა. მეორე, ეს გახლავთ, სივრცეში მეტნაკლებობა. და მესამე, ეს გახლავთ, თვისობრივი მეტნაკლებობა. ნამდვილი და ბუნებითი ჰიერარქია ესაა თვისობრივი მეტნაკლებობა და ის შესამჩნევია ნებისმიერ დონეზე. ერთადერთი ზეიერარქიული, ანუ იერარქიულ კიბეზე თავმდგომია და აღმატებულია ყოველგვარ იერარქიულობაზე იერარქიულობის მიღმა საკუთრივ ღმერთმთავრობა, ყოლა წმინდა სამება, მამა, ძე და სული წმინდა. მათ ზეიერარქიულობას თუნდაც ისხატყოს, რომ ერთი არსების მქონე სამი პირი, მამა, ძე და სული წმინდა, არანაირი იერარქიულობის შემცველი არ არის ურთიერთისადმი. როგორც წმინდა კირილე ალექსანდრიელი იტყოდა, მამა ერთი წამითაც კი არაა უწინარესი და აღმატებული რაიმე თვისების მხრივ ძეზე, ისე როგორც არც ძე სული წმინდაზე, რომ ყოვლა წმინდა სამების სამივე პირი ყოვლად ერთხარისხოვანია, ან და აქ უკვე ყოველგვარი ხარისხობრიობაც უქმნება, ზე ხარისხოვანია, ერთი მთლიანობაა ყოველგვარი მეტნაკლებობისგან დაცილებულნი და მაღლა მდგომნი. ის, ვინც იერარქიულობა შემოიტანა ყოვლა წმინდა სამებაში, დაუშვა უფროსორად იერარქიულობა, ეს გახლავთ ორიგენე და ამიტომ ეს სწავლებაც იერარქიულობა, ანუ დაქვემდებარებულობა ყოვლადწმინდა სამებაში, რომ მამა უფრო აღმატებულია, ძე უფრო ნაკლებ აღმატებული და სულიწმინდა კიდევ უფრო კნინობითი, კიდევ უფრო ნაკლებ აღმატებული, აი ეს ცრუ სწავლება ორიგენისტული ერესის სახელს ატარებს და ეკლესიისთვის მიუღებელია. და მიუღებელია არა მარტო იმიტომ, რომ ჭეშმარიტებისგან დაცილებულია. მთავარი მიუღებლობა ამ სწავლებისა იმაში მდგომარეობს, რომ ამის შესაბამისად ჩვენ ყოვლადწმინდა სამება აუცილებლად ქმნილებად უნდა გამოვაცხადოთ. და ყველაზე საყურადღებო ის გახლავთ, რომ თუ იერარქიულობა ყოვლადწმინდა სამებაში ქმნილებად წარმოჩნდება არა მხოლოდ ძე და სული წმინდა, რამდენადაც მოულოდნელი არ უნდა იყოს ეს თვით ორიგენესთვის და ორიგენისტებისთვის, მამა ღმერთის ქმნილებად წარმოჩნდება. და რატომ? მას იერარქიული მიმართება აქვს ძესთან და სული წმინდასთან. და თუ ძე და სული წმინდა ქმნილებაა, მაშინ მამა ღმერთის ქმნილება გამოდის, იმიტომ რომ იერარქიული მიმართება მხოლოდ ქმნილებას შეიძლება ჰქონდეს ქმნილებასთან. ქმნილებათა რიგში ერთი უფრო აღმატებულია, მეორე უფრო კნინობითია. ხოლო ღმერთი, რომელიც ყოველგვარ იერარქიულობას უსასრულოდ ემიჯნება, არანაირ იერარქიულობას არ ავლენს ქმნილებასთან მიმართებაში და არ შეიძლება ავლენდეს. მას უსასრულო დაცილება აქვს ქმნილებისგან. ამიტომ ეს ერთ-ერთი უღრმესი სწავლება ყველაზე უფრო დიდი სიფრთხილით და გულისხმიერებით უნდა იქნეს შეთვისებული ყველა ჭეშმარიტების მოსწავლისგან, რომ როდესაც ჩვენ ღმერთთან სიახლოვეზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ მაგალითად ანგელოზები უფრო ახლოს არიან ღმერთთან, წმინდანები უფრო ახლოს არიან ღმერთთან, საერთოდ სულიერება უფრო ახლოსაა უფალთან, ზეცა, ხოლო მატერიალურობა დაშორებულია მისგან, ეს გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ პირობითი გამონათქვამი და გამონათქვამი ქმნილების თვალსაწიერიდან, ჩვენი ხედვით, რომ ვინც უფრო განიღმრთობა, რა თქმა უნდა, ღვთიურობასთან უფრო ახლოსა იმგაგებით, რომ უფრო მეტად დამტევია ღვთიურობისა, უფრო მეტად გაღვთიურებულია თვითონ. მაგრამ ღმერთთან, როგორც პიროვნულ არსთან,
სიახლოვე დაშორებულობა პირდაპირი მნიშვნელობით, ანუ საღვთისმეტყველო სწავლებით აბსოლუტურად შეუძლებელია. ამიტომაა რომ წმინდა გრიგოლ ნოსელი თავის ცნობილ შრომაში დიდი კატეხიზმური ქადაგება, რომელიც ორქართულადაც გახლავთ თარგმნილი და ეს ადგილი, რომელიც ამჯერად ჩვენ გვაინტერესებს, უბრწყინვალესი ზედმიწევნითობით არის გადმოტანილი წმინდა გიორგი მთაწმიდელის მიერ, აი ეს მოძღვარი პირდაპირ გვაუწყებს, რომ არც ცა არის ღვთისმეტყველური სწავლებით კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, ანუ პირდაპირი მნიშვნელობით, არა ჩვენი თვალთახედვით, არა ქნილებითი ხედვით და არა გაღვთობითი გზის მიხედვით, არამედ ბუნებითად, ონტოლოგიურად, ანუ ყოფიერებითად და ცნობიერებითად. არც ცა არის უფრო ახლოს ღმერთთან და არც დედამიწა უფრო დაშორებული მისგან. რატომ? რატომ არ შეიძლება რომ ობიექტურად დავუშვათ ცა, ან და ზოგადად სულიერება, თუნდაც ანგელოზები უფრო ახლოს იყვნენ ღმერთთან და დავუშვათ ყველაზე უფრო მდარე ქნილება, მაგალითად ქვა, კლდე, ნივთიერება უფრო გაცილებით უფრო დაშორებული იყოს. პირდაპირ მნიშვნელობით ეს რატომ არ შეიძლება? არ შეიძლება, იმიტომ რომ ღმერთი თვითონ ყველაზე უფრო აღმატებულ ანგელოზებსაც კი, ყველაზე უფრო სულიერ და გამხთობილ ძალებსაც კი უსასრულოდ აღემატება. თუ ჩვენ ვიტყოდით, რომ ანგელოზები უფრო ახლოს არიან ღმერთთან, ხოლო სხვა პირდაპირი მნიშვნელობით კვლავ აღნიშნავთ, თორემ სულიერი გაგებით ეს სავსებით ბუნებრივი გამონათქვამებია და ყოველ ნაბიჯზე ჩვენ ამ სიტყვას ვიყენებთ, რა თქმა უნდა, რომ ადამიანი რაც უფრო განეხნება, უფრო უახლოვდება ღმერთს. მაგრამ ეს პირდაპირი მნიშვნელობით არის თიურობის განცდაში, ღთიური და ზეციური ჭეშმარიტების, ნეტარების განცდაში უფრო გავრცობილობა და მომეტებულად ჭარბად მიღება ღთიური მადლისა, მადლის დატევნა, დატევნილობა უფრო მეტი და ზოგს უფრო ნაკლი. აი ამაშია სხვაობა, ზოგი უფრო განვრცობილია და გახსნილია მეტი მადლის მისაღებად და შესაბამისად მეტად გამხთობილია, მეტად მადლმოსილია, რამდენადაც უფრო მეტი მადლის დამტევია თავისი პირადინებით, ხოლო ზოგი უფრო ნაკლებისა და იერარქიულობა სიწმინდეში, მადლმოსილებაში, სულიერებაში სწორედ ესქნის. და რა ის, რომ პირდაპირი მნიშვნელობით ღმერთთან, როგორც პიროვნულ არსთან, ვინმე უფრო მიახლოებულია და ვინმე უფრო დაშორებული. კვლავ აღნიშნოთ, ვინმე რომ უფრო ახლოს დგომი იყოს ღმერთთან პირდაპირი მნიშვნელობით და ვინმე უფრო დაშორებული, ღმერთიც ისეთივე ქმნილება უნდა იყოს და ქმნილებათა რიგში უნდა იყოს, როგორც სხვა ყველაფერი. იმიტომ რომ ეს მხოლოდ ქმნილებებში შეიძლება ერთი მეორისადმი სიახლოვე და სიშორე არსებობდეს, ხოლო ღმერთი როგორც შემოქმედი ძალა ქმნილებისგან ბუნებითად სრულიად განკერძოებული და სრულიად აღმატებული, ყველა ქმნილებისგან თანაბრად არის განშორებული უსასრულოდ. რატომ თანაბრად? თანაბრად იმიტომ რომ უსასრულობაში უკვე აღარ არის მეტნაკლებობა. არ შეიძლება ითქვას რომ ღმერთი, რომელიც უსასრულოდაა განშორებული ყველაზე უფრო აღმატებული ანგელოზებისგანაც და ასევე რა თქმა უნდა უსასრულოდაა განშორებული დაუშვათ ნივთიერებისგან, აი ამ უსასრულობაში თითქოს მეტნაკლებობა იყოს და დაუშვათ თის უსასრულობა უფრო ნაკლები იყოს ანგელოზებთან მიმართებით და უფრო ვრცელი ნივთიერებასთან მიმართებით. უსასრულობა არის ის, სადაც უკვე იერარქიულობა და მეტნაკლებობა და სიშორე და სიახლოვე აბსოლუტურად გამოირიცხება. ამიტომ თუ ჩვენ დაუშვებით, რომ რომელიმე ქმნილება უფრო ახლოსაა ღმერთთან და პირდაპირი მნიშვნელობით და რომელიმე უფრო შორსაა მისგან, მაშინ უნდა ასეთი რამ გვეგულოა, რომ ღმერთი არის მიწვდომადი რაღაც სიდიდე, მონაცემი, ზოგი უფრო მეტად რაღაც ობიექტი, წერტილი, რომელსაც უახლოვდება ზოგი მეტად და ეს უკვე შეიცავს იმის შინაგან შესაძლებლობასაც, რომ ვიღაცა შეიძლება მთლად გაუიგივდე, მიწვდეს მას პირდაპირ მნიშვნელობით. კვლავ აღნიშნავთ, ეს ყოვლად შეუძლებელია ღვთის ბუნების წოდომა, ღვთის ბუნების ოდნავ მაინც უმცირესადაც კი შემეცნება ეკლესიური სწავლებით აბსოლუტურად შეუძლებელია. თავისთავადი მნიშვნელობით საღვთობუნება ჩვენგან ყოვლითურთ მიღმიერია, ყოვლითურთ ტრანსცენდენტურია მიღმიერია, ანუ ძველქართულად რომ ვთქვათ, მიერკერძოა, განკერძოებულია ჩვენგან. და თუ ჩვენ ღვთიურობის დამტევნელობა გვაქვს და ღვთიურობას მოკლებულნი არ ვართ, ეს არა იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მივწვდით საღვთობუნებას, არამედ იმიტომ რომ ღმერთმა მოქმედებაში თავისი თვისებები ჩვენს წინაშე გამოავლინა. თვითონ ღმერთი მოიწევა ჩვენსკენ, ღმერთი შემოდის ჩვენში და არა ის რომ ჩვენ ჩვენი ძალისხმევით ობიექტურად შევძლებთ ღვთისწვდომას. რა თქმა უნდა, თუ ჩვენი ძალისხმევა არ არის და ჩვენი ნება არ არის, ღმერთი ჩვენში არ დამკვიდრდება. ჩვენი დანიშნულება, ჩვენი მოღვაწეობის მიმართულება და გეზი იმას გულისხმობს, რომ ნებელობით სულიერი თვალნი, გული ჩვენი გონება გაუხსნათ უფალს და უფალი დამკვიდრდეს ჩვენში. მაგრამ არა იმას, რომ ჩვენ პირდაპირი მნიშვნელობით ვესწრაფოთ ღვთის წვდომას და მისი ბუნება მოვიხელთოთ. ეს ყოვლად შეუძლებელია, ყველა ღვთისმეტყველისგან აღიარებულია, რომ საღვთობუნება მარადიულად მიუწვდომელია ყველანაირი მნიშვნელობით. ესე იგი, არა იმ გაგებთ, რომ ცოტათი მიწვდებით და უფრო მეტით ვერა. საერთოდ მიუწვდომელია, აბსოლუტურად მიუწვდომელია, მაგრამ ჩვენთვის მაინც ქმნილებებისთვის
მაინც შესაგრძნობია, არა იმიტომ რომ ქნილებამ თვითონ მოიპოვა ამ ბუნებისადმი მისაწვდომობა, არამედ ეს ბუნება საღვთო ბუნება ხრთება, მოქმედებაში გამოვლინდა, მის თვითონ ღმრთებამ ქნილებისადმი თავისი თავი მოქმედებაში გამოავლინა. ამიტომ ითქმის, რომ ღვთიურობა ღმერთი მოქმედებაშია საწვდომი და ეს მოქმედება საკუთრივ ღმერთს უკავშირდება. ღმერთი მოქმედებს ჩვენ დამი და გვეცხადება ჩვენ მისი საქმენი საცნაურია ჩვენთვის და ამით შევიმეცნებთ უფალს. ანუ როგორადაც გვეცხადება უფალი, რა თვისებებსაც იგი ჩვენ დამი ავლენს, ამ თვისებებს მასვე განუკუთვნებთ და ამით ითქმის, რომ ჩვენ საღვთო ბუნებას განმარტავთ, რომ ამა და ამ თვისების მქონია. მაგრამ კვლავ აღნიშნავთ, არა იმ გაგებით, რომ ჩვენ საღვთო ბუნებას მივწვით, არამედ ეს საღვთო ბუნება თვით გამოგვეცხადა ჩვენ სათავის მოქმედებებში. ამიტომ, რადგანაც ეს მხარე ამგვარად წარმოჩნდება და საღვთო ბუნება ღმერთი ყოვლითურთ უსასრულოდ დაშორებულია ყველაზე უფრო აღმატებული ანგელოზისგანაც კი, უკვე უსასრულობაში რამდენადაც მეტნაკლებობა და სიშორე და სიახლოვე გაუქმებულია, ამიტომ ითქმის ღვთისმეტყველური სწავლებით, საღვთისმეტყველო აზრით ობიექტურად, რომ ღმერთისგან თანაბრადაა განშორებული ყველა, თანაბრად უსასრულოდაა ყველაფერი დაშორებული. არც ანგელოზებია პირდაპირი მნიშვნელობით მასთან უფრო ახლოს, ობიექტურად მყოფობითად უფრო ახლოს და არც დაუშვათ ნივთიერება უფრო მეტად შორს მყოფი მისგან. აი ეს მხარე, ეს სწავლება ზედმიწევნით ცხადად ასაჩინოებს, რომ ღმერთი ყოველგვარი იერარქიულობისგან განშორებულია და ამიტომ მას არანაირი იერარქიული მიმართება არ შეიძლება ქნილებასთან ჰქონდეს. თუ ის იერარქიულ მიმართებას ავლენს ქნილებასთან, ეს ამით უნდა ისახოს, რომ ზოგიერთ ქნილებასთან შედარებით ის უფრო მეტად განწმედილია, ან და უფრო მეტად აღმატებულია, ზოგიერთთან შედარებით უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ იერარქიულობა ამას გულისხმობს. თქვათ, ნივთიერებაზე გაცილებით უფრო მეტად წმინდა ღმერთი, მაგრამ სერაფიმებზე გაცილებით ნაკლებ წმინდა, იმიტომ რომ სერაფიმები თითქოს უფრო მიახლოებულნი არიან მასთან. აი ეს ყველაფერი რამდენადაც გამორიცხულია და ღმერთი უსასრულოდ აღმატებულია ყველაზე უფრო მაღლამდგომი ქმილებისგანაც კი, უეჭველად ცხადყოფს იმას და უეჭველობს, ეს უნდა შეგვიძლია ვიხმაროთ, რომ არანაირი იერარქიული მიმართება ღმერთს ქმილებისადმი არ აქვს. და თუ კი ექნებოდა იერარქიული მიმართება, თვითონაც ქმილება უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ კვლავ აღნიშნავთ, ქმილება და იერარქიულობა გაუმიჯნავია, ერთი და იგივეა. ამიტომ ვამბობდით, რომ ორიგენესთვის მოულოდნელი იქნებოდა ეს, მაგრამ მისი ეს დაშვება, რომ მამა ღმერთი აღემატება ძეღმერთს და ძეღმერთი აღემატება სულიწმიდას, ანუ იერარქიულობის შემოტანა ყოვლადწმიდა სამებაში, არა მხოლოდ ძესა და სულიწმიდას წარმოაჩენდა ქმილებად, არამედ თვით მამა ღმერთსაც კი, რომლის ქმილებად აღიარება, რა თქმა უნდა, ორიგენესთვის ყოვლად მიუღებელი იქნებოდა. ის მამა ღმერთს ყოვლად და ბუნებით ღმერთად მიიჩნევდა. მაგრამ აი ამ დაშვებით ესეც ამგვარად გამ შესაბამისად მართლმადებლურმა სწავლებამ მთლიანად წარხოცა ეს სრულმეტყველება, სრულმოძღვრება და უძველესი დროიდანვე, პირველი საუკუნეების ღვთისმეტყველთაგანვე, ჩვენ აღარ ვამბობთ, რომ საკუთრივ საღვთო წერილი ამას ღაღადებს და ამის საფუძველია, საკუთრივ განმარტებით ღვთისმეტყველებაშიც ურყევად დასაბუთებულია, რომ ყოვლადწმიდა სამება ზეიერარქიულია, იერარქიულობაზე ზემდგომია. იგი ქმნის არსებებს, აღასრულებს შესაქმეს და ეს იგივეა, რომ იგი აღასრულებს იერარქიის შექმნას. ამ ყოფით ცხოვრებაში ჩვენ ვხედავთ, რომ ორი ადამიანიც არ შეიძლება არსებობდეს აბსოლუტურად ერთი და იმავე ხარისხის თვისების მქონე. მიუხედავად იმისა, რომ კაცობრივი ბუნების მქონენი ვართ ყველა ადამიანი, ანუ ერთი და იგივე ზოგადი თვისება გვაქვს ჩვენ, უეჭველად ერთს უფრო მეტი გამოვლენებით აქვს და მეორეს უფრო ნაკლებით. ორი ადამიანი ზუსტად ერთი და იგივე ხარისხის მქონე თვისების მქონე ყოველად შეუძლებელია მოძიებული იქნეს და ამ იერარქიულ კიბეზე ცირედით მაინც სხვადასხვა საფეხურზე დგანან. ნებისმიერ მოვლენაში ეს თვალსაჩინოა და რამდენადაც ზეციურ სამყაროში არც ყოფითი ჟამი არსებობს და არც ყოფითი სივრცე, იერარქიულობას მხოლოდ თვისობრივი მეტნაკლებობა ქმნის. აი ეს გახლავთ ამ შემთხვევაში ჩვენთვის ყველაზე არსებითი, რომ სულიერ მდგომარეობაში, ანუ იერარქიის სულიერი მნიშვნელობით, ხარისხობრივი მეტნაკლებობა გულისხმობს მხოლოდ თვისობრივ ხარისხში მეტნაკლებობა. სხვა არანაირი ხარისხი სულიერ სამყაროში არ არსებობს. იქ არ არის კვლავ აღნიშნავთ ყოფითი სივრცე, არ არის იქ ყოფითი ჟამი. ამიტომ იერარქიულობა არის მხოლოდ თვისებათა მეტნაკლებობაში, რომ სიწმინდის თვისება, ესა თუ ის საღვთო თვისება უფრო აღმატებულ დას, უფრო მომეტებულად აქვს, უფრო ქვემორე დას, უფრო კნინობითად. აი აქ მივედით სწორედ აი ახლა იმ საკითხის განმარტებამდე, რაც თავში დავსვით, თუ როგორი მიმართებისაა ურთიერთისადმი ეს სიწმინდენი. თუ იერარქიესა სიწმიდეთ მოთავეობა, რა მოთავეობაზეა საუბარი სიწმინდეთა შორის. ჩვენთვის რომ ეს გასაგები იყოს, კონკრეტულად უნდა შევეხოთ ზეციურ ძალთა ხარისხებს, ანუ ანგელოზურ დასებს.
ამაზე ადრეც ჰქონდა საუბარი, ისედაც კარგად არის ცნობილი, რომ არეოპაგიტულმა სწავლებამ ჩამოაყალიბა ანგელოზთა 900, რომლებიც ხარისხობრივად ერთიმეორეს ან აღემატებიან, ან პირიქით ქვემორენი არიან. იერარქია საფეხურებრივი მიმართება აქვთ დასებს ურთიერთისადმი. მაგრამ აი ეს მიმართება გვინდა აღნიშნოთ, რას გულისხმობს. დავიწყოთ ყველაზე ქვემორე დასიდან, ზემოდან მეცხრე დასიდან, რომლებსაც საკუთრივ ანგელოზები ეწოდებათ, ესა ანგელოზთა დასი. ზოგადად ანგელოზები 9 დასს ეწოდება წმინდა დიონისე არეოპაგელის სწავლებით, მაგრამ კონკრეტულადაც კერძოობითი მნიშვნელობით ანგელოზები ეწოდება მხოლოდ ზემოდან მეცხრე დასს. ანგელოზთა დასი, რა თქმა უნდა, საღვთო თვისებებს, საღვთო სიწმინდეებს შეიცავენ, წმინდანი არიან, მაგრამ მათზე უფრო აღმატებული ხარისხით შეიცავენ სიწმინდეს ზემორე დასში მყოფი მთავარ ანგელოზები. ესე იგი, მთავარ ანგელოზთა დასი ხარისხობრივად უფრო წმინდაა, ვიდრე ანგელოზთა დასი. აი ეს რას ნიშნავს? ანდა თუნდაც სხვა საღვთო თვისებების მიხედვით ავიღოთ, განღვთობილობის მიხედვით, მთავარ ანგელოზთა მწკრივი უფრო განღვთობილია, ვიდრე ანგელოზთა მწკრივი. ჩვენ რომ განუმარტოთ თუ რა მიმართება ამ შემთხვევაში კონკრეტულად სიწმინდეში ხარისხობრივი მეტნაკლებობის მიხედვით ანგელოზთა და მთავარანგელოზთა მწკრივის შორის, უნდა გავიხსენოთ წმინდა პავლე მოციქულის სიტყვები, როდესაც ის განღვთობის გზაზე მავალი ასეთ სწავლებას გადმოგვცემს: მარადის უკანასამას დავივიწყებ და წინასამას მივწოდები. ჩვენ ეს სიტყვები ადრეს დავიმოწმეთ, ადრეს განვიხილეთ და კვლავ შევეხებით, რომ მიიწევს რა წინ ღვთის შემეცნებელი პირი, სული, გონება, განიღვთობა რა უფრო და უფრო. აი ეს განღვთობის პროცესი ამგვარად წარმოჩნდება პავლე მოციქულისგან. განღვთობის გზაზე უკვე მოპოვებულ ხარისხს ივიწყებს, ანუ უკანიტომებს და უფრო აღმატებული სულიერი ხარისხისგან წინაურდება, წინ მიემართება. მარადის უკანასამას დავივიწყებ და წინასამას მივწოდები. თან ესაა მარადის, არასოდეს არ დაბოლოვდება. მარადიული ზეახსვლა, მაგრამ ზეახსვლა აი ამგვარი გაგებით, რომ უკვე მიღწეულის დავიწყება და წინ უფრო აღმატებულ ხარისხის მოხელთება, უფრო აღმატებული საფეხურისკენ ამაღლება. ჩვენ როდესაც გარკვეული საფეხურისკენ მაღლდებით და რაღაც საფეხურამდე ავალთ განღვთობისა, ამ საფეხურის ზევით უფრო აღმატებულ საფეხურს, უფრო აღმატებულ, უფრო მშვენიერ, უფრო განღვთობილ ხარისხს ხედავთ, რომელიც კიდევ უფრო მეტი სიძლიერით გვიზიდავს თავისკენ და ჩვენს მისკენ წარვემატებით, მაგრამ უკვე მოპოვებულს ვივიწყებთ. აქ შემოდის ასეთი აზრი და ასეთი კითხვა შეიძლება დაისვას, რომ ხომ არ არის ეს რაღაც გარკვეული შეურაცხყოფა იმ საფეხურისა, იმ ხარისხისა, რომელსაც აქამდე ვეტრფოდით, მოიპოვეთ ეს ხარისხი და შემდეგ მას მთლიანად ვივიწყებთ. ესე იგი, ჩვენი მოღვაწეობის გარკვეული ეტაპების დავიწყება ხომ არ არის იგნორირება იმისა, რაც აქამდე გვიყვარდა და რასაც ვეტრფოდით და დავიკმაყოფილეთ რა ეს ჩვენი ტრფობა, შემდეგ ის დავივიწყეთ. არის კი ეს ნეობრივი ქმედება. აი სწორედ ამაშია სხვაობა სულიერ სინამდვილესა და ყოფით სინამდვილეს შორის. ყოფით სინამდვილეში ადამიანი რაღაცას რომ ესწრაფს და მოღვაწეობის გზაზე, ყოფითი გაგებით მოღვაწეობის გზაზე რაღაცას რომ მოიპოვებს და მიწვდება, რა თქმა უნდა ეს ხსოვნაში უნდა შეინარჩუნოს და თუ ვინმე ხელი შეუწყო მას და ვინმე ის ბაძავდა დაუშვათ, შემდეგ კიდევ უფრო აღმატებულ საფეხურზე ავიდა რაღაც სფეროში მოღვაწეობისა, ის ვინც მისი ბაძვის საგანი იყო და იდეალი იყო, ის არ უნდა დაივიწყოს, რა თქმა უნდა. ასე რომ ყოფით სინამდვილეში სხვა არის და აბსოლუტურად სხვა არის გაგება სულიერი სინამდვილისა და ეს სხვა გაგება რატომ ვლინდება. საქმე ის გახლავთ, რომ პიროვნება დაუშვათ, რომელიც განღვთობას ესწრაფვის და ანგელოზთა დასის განღვთობილობის სიმაღლემდე ავა, ანგელოზთა მიღმა ის მთავარ ანგელოზთა სიდიადეს განჭვეს და უკვე მისკენ მიემართება და ანგელოზთა განღვთობილობის ხარისხს ის ივიწყებს. მაგრამ ეს დავიწყება რაში მდგომარეობს? ეს მდგომარეობს იმაში, რომ მთავარანგელოზთა სიწმინდე, მთავარანგელოზთა განღვთობილობა და საღვთოთვისებები მთლიანად მოიცავს თავის თავში ანგელოზთა საღვთოთვისებებს. ეს განაპირობებს იქ დავიწყა, აღარ არის ის საჭირო, რომ ანგელოზთა მდგომარეობაში და ანგელოზთა ხარისხში მოპოვებული საღვთო ღირსებები სულმა ხსოვნაში შემოინახოს პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ ყველა ეს თვისება მთავარანგელოზთა მწკრივში თავის თავად არის. ასე რომ წინ როდესაც განიმზირება სული ზიახსვლის გზაზე და მთავარანგელოზთა მიღმა იქ კიდევ უფრო აღმატებულ მთავრობათა მწკრივს განჭვრეთ, ამ შემთხვევაში განვლილი დასების დავიწყება იმას კი არნიშნავს, რომ პიროვნულად რომელიმე ის ივიწყებს. იმ მდგომარეობას ივიწყებს, აქ ივიწყებს, ბჭყალებშია ჩასასმელი, იმიტომ რომ
უკვე მისი ორიენტირი მთავარ ანგელოზ სამსკრივზე აღარაა. მისი ორიენტირი ანგელოზ სამსკრივზე აღარ არის, არის მთავრობათა სამსკრივზე, რომელიც მთლიანად არის თავის თავში მომცველი მთავარ ანგელოზ სამსკრივისაც, მთლიანად არის მით უმეტეს თავის თავში მომცველი ანგელოზ სამსკრივისაც. ეკლესიის მამები ასეთ სახეობრივ ნიმუშს გვთავაზობენ, რომ წარმოვიდგინოთ გარკვეული მოცულობის გოლი, წრეწირი, წრე, ამ წრის გარშემო კიდე უფრო დიდი მოცულობის წრე, რომელიც ამ მცირე წრეს თავის თავში მოიცავს. იმის გარშემო კიდე უფრო ფართო შემოწერილობის წრე, რომელიც, რა თქმა უნდა, ორივეს თავის თავში მოიცავს, უფრო მცირეებს. იმის გარშემო კიდე უფრო ფართო შემოწერილობისა და ასე უსასრულოდ. როდესაც ჩვენ უფრო ვრცელ წრეში შევდივართ, რა თქმა უნდა, იმ უფრო მცირე წრეს, რომელსაც აქამდე ფლობდით, ვივიწყებთ, იმიტომ რომ არა საჭირო მისი ხსოვნაში შემონახვა, რამდენადაც ეს წრე მთლიანად შედის იმ უფრო ფართოში. ის უფრო ფართო მასზე უფრო ვრცელში ასევე მთლიანად შედის და აქ რაიმეს მართლაც არსებითი დავიწყება კი არ არის. გარკვეული ამ მარად წინ მსრბოლობის ჟამს ცალკეული პუნქტების, ცალკეული წერტილების ხსოვნაში შემონახვის აუცილებლობა არ არის. თორემ ყველა ის ღირსებები, ის სიწმინდეები, რაც მოიპოვა სულმა გამხდობის გზაზე, ეს მას კი არ ეკარგება, ეს ყველაფერი, რაც უფრო წინაურდება, უფრო აღმატებული სახით კვლავ და კვლავ მის წინაშე არსებობს. ჩვენ ასე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა იმ სიწმინდეს, იმ საღვთო ღირსებას, რასაც ანგელოზ სამსკრივი ზემოდან მეცხრე დასი ფლობს, აბსოლუტურად ყველა მათგან შეიცავს მთავარ ანგელოზ სამსკრივი, მაგრამ შეიცავს უფრო აღმატებულად, უფრო ბრწყინვალედ, უფრო კაშკაშად. და ამავე დროს დამატებით აქვს მთავარ ანგელოზ სამსკრივს კიდევ ახალი ღირსებები, რაც არ არის ანგელოზ სამსკრივში. ანგელოზები მთლიანად შედიან მთავარ ანგელოზ სამსკრივში, მაგრამ მთავარ ანგელოზ სამსკრივნი, რომლებიც მთლიანად შეიცავენ ანგელოზ სამსკრივის ღირსებებს, ამავე დროს ისეთ ღირსებებსაც ფლობენ, რაც ანგელოზ სამსკრივში არ არის. მთავრობა სამსკრივი თავის მხრივ მთლიანად შეიცავს მთავარ ანგელოზ სამსკრივის ღირსებებს, შესაბამისად ანგელოზ სამსკრივის ღირსებებსაც, რაც თავისთავად შედის მთავარ ანგელოზ სამსკრივში, და ამავე დროს მთავრობა სამსკრივში კიდევ უფრო მეტი ახალ-ახალი ღირსებებია, რაც იმ წინარე ორ მსკრივში არ იყო და ასე უსასრულოდ. ესაა სულის მარადიული განხრცობადობა ღვთისკენ, მისი ფაქტობრივად უსასრულოდ ქცევა, ასე ამბობს წმინდა გრიგოლ ნოსელი, უსასრულობის გზაზე დადგომა, იმიტომ რომ ბოლო წერტილი ღვთიურობის აბსოლუტური პირდაპირ მნიშვნელობით წვდომა, როგორც ამუშავეთ, ყოვლად შეუძლებელია და შესაბამისად მისკენ სწრაფო და მარადიულად ზრდადი განხრთობითი გზა არასოდეს არ დასრულდება და შესაბამისად ის ორიგენისტული საფრთხე, რაც გულისხმობდა თითქოს ზეციურ სამყაროში სტატიკურობას და მობეზრებულობას ზეციური ნეტარებისას, რაც დაცემის წყარო გახდა ორიგენეს აზრით თითქოს, აი ეს მთლიანად გამოირიცხება. იმიტომ რომ იქ არის ზეციურ სამყაროში და გაფრთობის გზაზე მარად განახლებადი პროცესი, მარად, ესე იგი, ზრდადი, სულიერად ზრდადი და გაძლიერებადი წინ სწრაფვა ღვთისკენ, ახალ-ახალი მშვენიერებების აღმომჩენი, ანუ როგორც წმინდა მაგარი ეგვიპტელი უბრწყინვალესად ამბობს, ამ ზეციურ სინამდვილეში გაგვეხსნება რა შემეცნების 100 კარი, შევალთ რა იმ 100 კარში, ყოველი კარისგან კიდევ 100 კარი გაიხსნება და ასე დაუსრულებლად. ესაა მარადიული სიახლე, ყოველგვარი მობეზრებულობის, დანაყრებულობის, განძღომის საფრთხე აბსოლუტურად გამორიცხული, ამიტომ ეწოდება ამ ზეციურ სიკეთეებს განუძღომელნი სიკეთენი. ბერძნულად გახლავთ ეს განუძღომელი ტერმინი აკორესტოს და კოროსი, ანუ განძღომა, ანუ მობეზრებულობა, ანუ მოკირჭებულობა, სწორედ ორიგენეს აზრი გახლავთ, რომლის მიხედვითაც ზეციური სამყარო მართალია ნეტარეულია, სიწმინდეა, მაგრამ ერთფეროვანია, ესე იგი დადგრომილია, ერთ ადგილას მყოფია და ამიტომ ეს ნეტარება, მაგრამ ერთფეროვანი შეიძლება რომელიმე სულს მობეზრდეს და სწორედ ასეთი მობეზრება, მოყირჭება, განძღომა ერთფეროვანი სიგეთით მოხდა გარკვეულ დროს, ამბობდა ორიგენი და ამან გამოიწვია ანგელოზის დაცემა და ეშმაკათ მისი გახტომა. მაგრამ თუ ეს ასეა და ეგრე ზეციური სამყარო ამგვარია, მაშინ დაცემის საფრთხე ყოველთვისა, ის ეშმაკი კიდევაც რომ აღადგინოს ვინმე ანგელოზო მდგომარეობაში, კვლავ დაეცემა, იმიტომ რომ კვლავ შეიძლება მობეზრდეს ერთფეროვანი სიგეთე ზეციური სამყაროს. ამიტომ ასწავლის ეკლესია, რომ არანაირი ერთფეროვნება ზეციურ სამყაროში არა, იქაა მარადიული სიცოცხლე, მარად განახლებადი, მარად ახალ-ახალი სიმაღლეები, მშვენიერებანი, რომლებიც თავისკენ იზიდავს ჭეშმარიტების მაძიებელ სულს და ვინც ჭეშმარიტებას ეძიებს, ისიც მარადიულ სიახლეში მოგზაურობს დაუსრულებლად. არსთაგან ზესთ არსისადმი მოგზაურობს ის მარადის, როგორც ამას იოანე პეტრიწი ამბობს. ეს ასე წარმოაჩენს იგი იოანე პეტრიწი განხრთობის გზას, მოგზაურობას არსთაგან ზესთ არსისადმი, და ეს მოგზაურობა არასოდეს არ დამთავრდება. იერარქიული კიბე მარად აღმატებადია და ეს კიბე, ესე იგი, დაუბოლოებელია, იმიტომ რომ ქმნილება საკუთარ ქმნილობას ვერასოდეს, რა თქმა უნდა, ვერ გადალახავს. თუ ის იერარქიულ კიბეს გაცილდება, მაშინ
ღმერთი უნდა გახდეს ბუნებითი ღერთი, იმიტომ რომ ზეიერარქიული, როგორც აღვნიშნეთ, მხოლოდ ღმერთია. აი ამგვარი მიმართება სიწმინდეთა შორის, რომ უფრო ზემორე სიწმინდე თავის თავში მთლიანად მოიცავს ქვემორეს აბსოლუტურად, მაგრამ მას რაღაც მეტი აქვს. მასზე უფრო ზემორე სიწმინდე ამ ქვემორეებს მთლიანად მოიცავს აბსოლუტურად თავის თავში, მაგრამ კიდევ მეტი აქვს რაღაც და თვითი სიწმინდენიც, რაც ქვემორეთანია და მასაც აქვს, ის სიწმინდენიც იმავე დოზით კი არ აქვს, უფრო ბრწყინვალედ, უფრო ელვარედა აქვს და ამავე დროს კიდევ სხვა სიწმინდენიც აქვს, რაც ქვემორეებს არ აქვს. უფრო ზემორეს კიდევ უფრო მეტი აქვს და ასე შემდეგ. აი ესა იერარქიული მიმართება სიწმინდეებისა და იერარქთ მოთავე ქმნილებაში გახლავთ ის, ვინც იერარქიული გამხდობილობის სათავეში იმყოფება, ამ შემთხვევაში სერაფიმთა მწკრივი, მას ეწოდება მთელი ქმნილების იერარქი, ანუ სიწმინდეთ მოთავე, იგივე ღვთაბარი, იგივე სიწმინდეთ დასაბამი. ქმნილებებისთვის ის არის, მართალია, კვლავ აღვნიშნოთ, ბუნებითად მხოლოდ ღმერთია ყოველგვარი სიწმინდის დასაბამი და მოთავე და ბუნებითი ჰიერარქი მხოლოდ უფალია, მარადიული მღვდელმთავარი და ამითვე აიხსნება, რომ მაცხოვარსაც განეკუთვნება ეს ეპითეტი, მოგეხსენებათ, მაცხოვრის ერთ-ერთი ეპითეტია მარადიული მღვდელმთავარი წესსაზე და მელქისედეკისა. მელქისედეკი აქ სიმბოლო არის მარადიული მღვდელმთავრობისა. რამდენადაც ბიბლიური თხრობით მისი გენეალოგია უცნობია და აქედან გამომდინარე მელქისედეკი გახდა სახესიმბოლო მაცხოვრისა, რომლის ქმნილობითი გენეალოგია, რა თქმა უნდა, როგორც ღმერთისა მიუთხრობელია მაცხოვრისა. და მელქისედეკი, რომელიც გლობის წესის სახეა და ამავე დროს მაცხოვრის სახეა, ასეთ სწავლებას აყალიბებს ეკლესიისას მაცხოვართან დაკავშირებით, რომ მაცხოვარი იესო ქრისტე არის მარადიული მღვდელმთავარი წესსაზე და მელქისედეკისა. და მისი მარადიული მღვდელმთავრობა სწორედ ამას ნიშნავს, რომ ის ამ მარადიული იერარქი, ამ სიწმინდეთ მოთავეობის თავში მდგომი და ბუნებითი წყარო ყოველგვარი იერარქიისა, ყოველგვარი სიწმინდეთ მოთავეობისა, ყოველგვარ სიწმინდეთ დასაბამობათა და ყოველგვარ მღვდელმთავრობათა. მაგრამ ეს ბუნებითი მღვდელმთავრობა ერთია და მისდამი მიმსგავსებულნი ქმნილებანი პირობითად, ქმნილებითად, მადლის მიერად, ასევე მღვდელმთავრები არიან უფრო ქვემორეებისა, როგორც ამაზე ვისაუბრეთ, რომ მთავარანგელოზთა მწკრივი არის ჰიერარქი, ანუ მღვდელმთავარი ანგელოზთა მწკრივისა, მთავრობათა მწკრივი არის მღვდელმთავარი, ანუ ჰიერარქი მთავარანგელოზთა მწკრივისა და ასე შემდეგ. მთელი ქმნილების ქმნილებითი ჰიერარქი არის სერაფიმთა მწკრივი ყველაზე აღმატებული, ხოლო ბუნებითი იერარქი ყოვლითურთ აღმატებული, ყოველგვარი იერარქიულობას და ყოველგვარი სიკეთისა და სიწმინდის წყარო არის თავად ყოვლადწმიდა სამება. მადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში შევეხეთ იერარქიულობის საკითხს არიობაგიდული სწავლების მიხედვით, სიწმინდეთ მოთავეობის განმარტებას წმინდა იოანე არიოპაგელისას და დებულება თავშიც თქმული და ბოლოშიც იმავე დასკვნამდე მივედით, რა თქმა უნდა. გახლავთ ის, რომ არიობაგიდული სწავლებით იერარქიულობა და ქმნილება ერთი და იგივე, ანუ შესაქმისგან განუყოფელია იერარქიულობა. მთელი შესაქმე იერარქიულობის წიაღშია, ხოლო ზეიერარქიული არის მხოლოდ უფალი, მხოლოდ ღმერთი. მეტიც, წმინდა დიონისე არიოპაგელის სწავლებით, თვით განკაცებულმა ღმერთმა, მაცხოვარმა უფალმა იესო ქრისტემ თავისი კაცობრივი ბუნებით არინება განდგომა მისგანვე დაკანონებული იერარქიულობისგან და თვითონაც კაცობრივად იერარქიულობას დაუმორჩილა თავისი თავი. ამას ამბობს წმინდა დიონისე არიოპაგელი და ამით იმის ხაზგასმა უნდა, რომ იერარქიული კიბის გვერდისავლა არასოდეს არ ხდება. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ იერარქიული კიბე ყოველთვის დაცულია, ზემოდან ქვემოთ ხდება უფლისმიერი მადლის გარდამოვლინება, თუ განხთობისას ქვემოდან ზემოთ ავდივართ. ყოველთვის იერარქიული კიბე შენარჩუნებულია და ამ კიბის გვერდისავლა, როგორც აღვნიშნეთ, არასოდეს არ ხდება, რისი უმწვერვალესი დადასტურებაც გახლავთ სწორედ ის, რომ განკაცებულმა ღმერთმა, მაცხოვარმა იესო ქრისტემ კაცობრივად ისევე დაუმორჩილა თავის თავი ამ იერარქიულობას, როგორც ყველა სხვა ადამიანი ემორჩილებოდა მას. იმიტომ რომ ამით მან ცხადყო თავისი განკაცების ნამდვილობა და მისგან მიღებული კაცობრივი ბუნების სისრულე, რომ მან სრული ადამიანობა მიიღო. ეს ერთი თვისებაც, რომ მას არ მიიღო მაცხოვარს კაცობრივი ბუნებისა, რომ იერარქიულობის თვისება, რაც როგორც ყველა ქმნილებას ადამიანის ბუნებასაც აქვს, რა თქმა უნდა, მას სრული ადამიანური ბუნების მიმღებლად ვეღარ გავიაზრებდით და ვეღარ ვიტყოდით მასზე, რომ იესო ქრისტეს სრული ღმერთი და სრული კაცი. აი ეს სრული კაცი მისდამი უკვე შეუფერებელი იქნებოდა და შესაბამისად აღარც გამოხსნა აღარ აღსრულდებოდა. იმიტომ რომ როდესაც რომელიმე არსის გამოხსნა ხდება, მისი ბუნება მთლიანობითად უნდა იქნეს გამოხსნილი და თუ რომელიმე მისი თვისება თუნდაც ერთი გამოხსნილი არ იქნება, რა თქმა უნდა, მთელი ბუნებაც იმ ერთი თვისების გამოც კი კვლავ ბორკილებში დარჩება. და რამდენადაც გამოხსნის ერთადერთი შესაძლებლობა მხოლოდ ის იყო, რომ მაცხოვარს
მეორე ჰიპოსტას ყოვლადწმიდა სამებისას ყოვლადუცოდველად მიიღო კაცობრივი ბუნება და ეს იყო კაცობრივი ბუნების გამოხსნის საფუძველი. თუ რომელიმე თვისებას არ მიიღებდა, კაცობრივი ბუნება ვეღარ იქნებოდა გამოხსნილი. იმიტომ რომ როგორც ეკლესიის მამები ძალიან ხშირად განმარტავენ, მიუღებელნი, ესე იგი არ მიღებულნი, გამოუხსნელნი არიან. ყველა ის თვისება, რაც ადამიანს ბუნებითად აქვს, თუნდაც ძალიან კნინი ჩვენ თვალთა წინაშე იქნება ეს ბუნებითი შიშისგანც და იქნება ეს სამომავლო მოვლენების არცოდნის თვისება, თუ სხვა, ყოველივე მიიღო მაცხოვარმა კაცობრივი ბუნებით იმის დასადასტურებლად, რომ მას სრული კაცება შეიმოსა და შესაბამისად მართლაც და ჭეშმარიტად გამოიხსნა ადამიანური ბუნება. ამიტომ მან მიიღო, რა თქმა უნდა, იერარქიულობის თვისებაც კაცობრივი ბუნებით და, როგორც წმინდა დიონისე არეობაგელი ამბობს, თავად შემოქმედი ყოვლიერებისა კაცობრივად ანგელოზის მიერ მიიღებდა უწყებას. ეგვიპტეში წასულიყო თავის დედასთან ერთად, ყოვლადწმინდა მარიამთან ერთად და უკან დაბრუნებულიყო და სხვა. აქ ყურადღებას იქცევს სწორედ ეს ანგელოზის მიერ. რას ნიშნავს ეს გამოთქმა? ეს გამოთქმა ადასტურებს იმავე სწავლებას, რაზეც საუბრობდით, რომ იერარქიულობის კიბის გარეშე არანაირი მოვლენა არ ახსრულდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ხშირად წაგვიკითხავს და ხსმენია იმის შესახებ, რომ ღმერთი გამოეცხადა ამა თუ იმ წმინდანს, მაგრამ ეკლესიური სწავლებით პირდაპირი მნიშვნელობით არათუ ღვთის გამოცხადება არ ხდება ვინმე სადმე, არამედ არ ხდება გამოცხადება თვით უზენაესი ანგელოზებისაც კი, პირდაპირი მნიშვნელობით ვამბობ, პიროვნულად. რა თქმა უნდა, ის გამოცხადება, რომელიც ჩვენ ღვთის გამოგვეძლევა, ჭეშმარიტად ღვთის გამოცხადებაა, მაგრამ გვეძლევა ჩვენ და გადმოგვეცემა ჩვენ აუცილებლად ანგელოსთან მეშვეობით. ეს მეშვეობა ამგვარად წარმოჩნდება. ღვთივგადმოცემული უწყება პირველად აღიქმება სერაფიმთანგან. სერაფიმები შეიწყნარებენ ამ უწყებას, სერაფიმთანგან გადაეცემათ ქერუბიმებს, ქერუბიმთანგან გადაეცემათ საყდართა მწკრივს, საყდართაგან გადაეცემათ უფლებათა დასის ანგელოზებს, უფლებათაგან ძალთა დას, ძალთაგან ხელმწიფებათა დას, ხელმწიფებათაგან მთავრობათა დას, მთავრობათაგან მთავარანგელოზთა დას, მთავარანგელოზთაგან ანგელოზთა დას, საკუთრივ ანგელოზთა დას, ანუ ზემოდან მეცხრე მწკრივს, და სწორედ ერთ-ერთი ანგელოზის მიერ ეუწყება იმ პიროვნებას, იმ წმინდას, რომელსაც ღვთივ განჩინებით უნდა გადაეცეს საღვთო ბრძანება, საღვთო განჩინება, გამოცხადება. აი, ეს არის ის უტყუარი რიგი, რომელიც არასოდეს არ ირღვევა. წმინდა დიონისე არეოპაგელი ამბობს, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ, რომ ესაია წინასწარმეტყველს გამოეცხადა სერაფიმი, რა თქმა უნდა, პირდაპირ და უშუალო გამოცხადება სერაფიმისა კი არ მომხდარა მისი სწავლებით, არამედ ამ წმინდანს ესაიას გამოეცხადა ერთ-ერთი ანგელოზი, ანუ მეცხრე დასის ერთ-ერთი წევრი, რომელსაც უშუალო კავშირი აქვს ადამიანებთან, მაგრამ ეს ანგელოზი რამდენადაც თავისას არაფერს აუწყებდა, თავისას არაფერს არ გადასცემდა ესაიას, არამედ გადასცემდა იმას, რაც მთავარანგელოსთაგან გადმოეცა, ხოლო მთავარანგელოზებს გადმოეცათ მთავრობათაგან, მთავრობათა მწკრივს გადმოეცა ხელმწიფებათაგან, ხელმწიფებათა მწკრივს გადმოეცა ძალთაგან, ძალთა მწკრივს გადმოეცათ უფლებათაგან, უფლებათა მწკრივს გადმოეცა საყდართაგან, საყდართა მწკრივს გადმოეცა ქერუბიმთაგან, ხოლო ქერუბიმთა მწკრივს გადმოეცა სერაფიმთაგან, და ესაა სერაფიმისეული უწყება ღვთივმომავალი სერაფიმებზე და სერაფიმისგან, აი ამგვარი იერარქიული კიბის გავლით ერთ-ერთი ანგელოზის მიერ ესაესადმი უწყებული. მაგრამ რატომ შეიძლება, რომ ეს ჩაითვალოს სწორედ სერაფიმისეულ უწყება და არა იმ ანგელოზისგან, რომელიც უშუალოდ გადამცემია? ეს ორი მიზეზის გამო არ შეიძლება. ერთი ის, რომ ის ანგელოზი, რომელიც ამ შემთხვევაში რაიმეს აუწყებს ესაიას, თავისას კვლავ აღნიშნავთ, არაფერს არ აუწყებს, სერაფიმის ქნილებათა შორის სერაფიმისგან მომდინარეს გადასცემს მას და ამიტომ ესაა სერაფიმისეული უწყება. ანუ ანგელოზი ესეეს წინაშე თავის თავს სერაფიმად განასახიერებს. ოდნავ რაიმეს რომ უმატებდეს, ანუ ოდნავ რაიმეს რომ აკლებდეს ამ უწყებას, ანუ თავისი პიროვნული ოდნავ მაინც რამე ელემენტი ამ ანგელოზს შეჰქონდეს ამ ქმედებაში, მაშინ რა თქმა უნდა ეს უწყება სერაფიმისეულად არ ჩაითვლებოდა. მაგრამ რამდენადაც ის მხოლოდ შემსრულებელი, აბსოლუტურად არანაირი თავისეული პიროვნული ამ მოვლენაში მას არ აქვს და სერაფიმისეულ დავალებას ასრულებს, ეს სერაფიმის უწყებაა. ისევე როგორც როდესაც სამეფო ბრძანება გაიცემა ვინმე სადმე რომელიმე პირისადმი, ეს ბრძანება მეფისგან ვეზირს გადაეცემა, ვეზირისგან ქვემორე თანამდებობის მოხელეს, მისგან კიდევ უფრო ქვემორეს, უფრო და უფრო ქვემორეს, და ბოლოს შიკრის ეუწყება. ეს შიკრი კი მიივლინება იმპერიისადმი, ვისაც მეფის ბრძანება უნდა გადაეცეს, გადაეცემა მას მეფის ბრძანება და ჩვენ ვამბობთ, რომ მან მიიღო მეფის ბრძანება და არ ვამბობთ, რომ შიკრიკის ბრძანება და შიკრიკის უწყება მიიღო, იმიტომ რომ შიკრიკი მხოლოდ შემსრულებელია იმისა, რაც მეფისგან მომდინარეობს. ქნილებათა შორის ასეთი მეფე არის ამ შემთხვევაში სერაფიმი და სერაფიმისეული უწყება ერთ-ერთი შიკრიკის, ერთ-ერთი მაცნის, ანუ მეცხრე დასის ერთ-ერთი ანგელოზის მიერ გადაეცა ესაიას და
ამიტომ იწოდება ეს უწყება სერაფიმის უწყებად, სერაფიმისგან მომდინარე ბრძანებად და იგივე სერაფიმის გამოცხადებად. ესაიასანი, მაგრამ მხოლოდ ეს მომენტი არ გახლავთ, იმიტომ რომ ამ მომენტში პირობითობა მაინც სახეზეა, რომ როგორც არ უნდა იყოს, მაინც ანგელოზია უშუალო მაუწყებელი. თუნდაც რომ ის თავის პიროვნულობას არ ავლენდეს, მაინც ისაა მივლინებული. მაგრამ ეს ერთი მხარე, მეორე მხარე ის გახლავთ, რომ როდესაც ანგელოზისგან ამა თუ იმ წმინდას ზეციური რამ მადლმოსილება და სიწმინდე გადაეცემა, ამ სიწმინდის ძალით ესა თუ ის წმინდანი რა თქმა უნდა განღვთობის ძალას იძენს. და წმინდანი რა ზომის განღვთობილიცა, იმ ზომამდე აღიწევა მისი სულიერი თვალი. ესაი ამ ანგელოზისგან მიღებული საღვთო ხილვის წიაღ განჭრიდა, ესე იგი მან განღვთობა ზეატაცება, სულიერი ზეატაცება განიცადა, ამ ანგელოზის მიღმა, ესე იგი მეცხრე დასის წევრის მიღმა განჭრიდა უფრო აღმატებული დასი, მთავარ ანგელოზთა დასი, რომელიც უშუალო გადამცემია ამ ანგელოზისთვის საღვთო უწყებისა. მაგრამ თუ რამდენადაც ესაიას სულიერება უაღრესად აღმატებული იყო, მან შეძლო განღვთობის გზაზე მთავარ ანგელოზთა მწკრივის განჭრეთაც, ესე იგი სულიერი თვალით, თავისი განღვთობილობითი წინსვლით, მთავარ ანგელოზთა მწკრივის ავლაც და მის მიღმა მთავრობათა მწკრივის განჭრეთა. იმაზე უფრო ზევით ამაღლდა ესაიას სულიერი თვალი, მთავრობათა მიღმა მან განჭრეთა ხელმწიფებათა მწკრივი. ეს შეიძლება ყისიერი პროცესი იყო რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც შინაგანი თანდათანობითობა რა თქმა უნდა სახეზე იქნებოდა. ხელმწიფებათა მიღმა განჭრიდა ძალთა მწკრივი, ძალთა მიღმა განჭრიდა აუცილებლად უფლებათა მწკრივი, უფლებათა მიღმა საყდართა მწკრივი, საყდართა მიღმა ქერუბიმთა მწკრივი და ქერუბიმთა მიღმა სერაფიმთა მწკრივი, უშუალოდ მაუწყებელი ამისა. ანუ ესაია სულიერი უკუსულით და სულიერი ზიახცვლით ამაღლდა ჭეშმარიტად სერაფიმთა მწკრივი, მისი სულიერი მზერა აქამდე ამაღლდა ოღონდ იმ იერარქიული კიბის გავლით. ასე რომ სერაფიმისეული უწყებაც იერარქიული კიბის ქვედაშვებით გადაეცა ესაიას და ესაიაც ამ იერარქიული კიბის ზიახცვლით ამაღლდა სერაფიმამდე. ასეთი რამ რომ ვივარაუდოთ, რომ თქვათ არ ქონოდა ამგვარი განწმენდილობა და განღვთობილობა ესაიას, მაშინ შეიძლება და მისი სულიერი თვალი ამაღლებულიყო თქვათ ქერუბიმთა მწკრივამდე მხოლოდ. მაშინ საღვთო წერილში და თვითონ მისგანაც ეს შეცნობილი იქნებოდა, როგორც ქერუბიმის გამოცხადება. ანდა თუ თლა დამხელა ხედვა არ ქონდა და თქვა მხოლოდ მთავარანგელოზთა მწკრივამდე ამაღლდა მისი ხედვა და უფრო შორს ვერ წავიდა, მაშინ მთავარანგელოზის გამოცხადება დაგიქმებოდა და სხვა. ესე იგი რაზომამდეც ზეახსვლით მისი სულიერი თვალი განჭრეს მისდამი მომავალი გამოცხადების წყაროს, აი იმ ზომის სახელიც ერქმევა მას. კვლავ აღნიშნავთ და შეიძლება საერთოდ უფრო მაღლაც ავიდეს ეს სულიერი თვალი და ანგელოზისგან მიღებული უწყება ამ ანგელოზის სიწმინდის ჭრეტით შემოიფარგლოს და სხვა არაფერ. მაშინ ეს ითქმის, რომ ანგელოზი გამოეცხადა. თუ უფრო ამაღლდება მისი ხედვა, კვლავ აღნიშნავთ, თავარ ანგელოზი გამოეცხადა და სხვა. ეს მეორე მხარეა. მაგრამ ზოგჯერ მაინც არის ხაზგასმა ამა თუ იმ პირზე, თუნდაც უშუალოდ თვითღთიურობამდე, ესე იგი სერაფიმის გავლით თვითღთიურობამდე აღიწეოდეს ამა თუ იმ პირის სულიერი თვალი. მაგრამ ეს მაშინ მის დასტურათა საღვთო წერილში, რომ თვითღთიურობა, როგორც უზენაესი მეუფება, თვითონ უშუალოდ არაფერს არ ასრულებს, რომ კვლავ ღვთიურობის სიდიადე წარმოჩნდეს ღვთისგან უწყებული ამა თუ იმ ანგელოზისგან გადაცემულად ცხადდება საღვთო წერილში. ესე იგი, როდესაც ანგელოზია ხსენებული, ეს ყოველთვის არნიშნავს, რომ ამა თუ იმ წმინდანის ხედვა ამ ანგელოზზე ზევით ვერ ამახლდა. ეს ხშირად იმის მაუწყებელიცა, რომ უფლისმიერი მეუფება თვით უშუალოდ კი არ მოქმედებს, თვით უშუალოდ კი არ მსახურებს თავის უწყებას და თავის განზრახვას, თავისსავე ნებას თვითონვე კი არ ემსახურება შესასრულებლად, არამედ მას ყავს მსახურად ზეციური ძალნი, უზენაესი სიწმინდენი და შემსრულებელი ზემოდან მეცხრე დასის ესა თუ ის წევრი. და ამ დროს პიროვნული სახელდემანის მნიშვნელოვანია დამადასტურებელი იმისა, რომ ზეციური ძალები ეს რაღაც აბსტრაქტული წარმოსახვა კი არა, ანდა რაღაცა მექანიკური მოქმედების იარაღები და მანქანებასთან კი არ გვაქვს საქმე, არამედ ესაა პიროვნებები თავიანთი პიროვნული ნებით, ოღონდ ამ ნებით მთლიანად დამორჩილებული უფალს. ჩვენ როცა ვამოთ, რომ ესა თუ ის ანგელოზი ასრულებს მეუფის ბრძანებას, ყოფითი შიკრიკისგან ის იმითგან სხვადება, რომ ეს ყოფითი შიკრიკი მეფის ბრძანებას, როდესაც ვინმეს გადასცემს, მეფეს ექვემდებარება გარკვეული მიზეზის გამო, ანაზღაურების გამო, თქვათ რომ რაღაც მატერიალური საზღაური მიიღოს შიშის გამო და სხვა. და მისი ნება შეიძლება აბსოლუტურად სხვა იყოს. მას შეიძლება სრულიად სხვა ყოფა, სხვა სამოღვაწეო სახე სურდეს და ასე შემდეგ. ხოლო ზეციური შიკრიკი, ანგელოზი ამ თვისებების და ამ მიზეზების გამო კი არ ექვემდებარება უზენაეს მეუფებას, არამედ
აბსოლუტური ნებაყოფლობით, მთელი მისი ნება, პიროვნული ნება, რაც განუკარგავებელია ყოველთვის ყველა ქმნილებაში და ევანგელოზებშიც, აი ეს მისი პიროვნული ნება, ჩვენ ვამბობთ მოაზროვნე ქმნილებებში, სადაც ნება არსებობს, არა მოაზროვნე ქმნილებებში, ეკლესიური სწავლით ნება არ არის, ადამიანებში და ევანგელოზებში ყოველთვის ნება არსებობს, ის განუკარგავებელია, მაგრამ სიწმინდე შემოსილობა და განღვთობილობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რა ზომით უკვემდებარებთ ჩვენ საკუთარ ნებას, უზენეესი მეუფების ნებას, სადაც ესეც ერთ-ერთი მხარეა განღვთობილობის ხარ ხებისა, რაც მეტია საკუთარი ნების მთლიანი დაქვემდებარებულობა ზეციური მეუფის ნებისადმი, ღვთის ნებისადმი, მით მეტია ჩვენი განღვთობილობისა და სიწმინდე შემოსილობის ხარისხი. და ესა სრული ნებაყოფლობით დაქვემდებარებულობა ანგელოსთაგან საკუთარი ნებისა, ზეციური მეუფის ნებისადმი, თუნდაც ზენა ანგელოზების ნებისადმი და ამიტომაა, რომ მისგან დაუწყები მის მიერ არასოდეს საკუთარი თავისადმი არაა განკუთვნილი, ის ზეციურ ძალებს განუკუთვნებს იმ უწყებას, რაც მათთან მოივლინება. ამ იერარქიულობასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უაღრესად საყურადღებოა თუნდაც ის საკითხი, მთავარანგელოზთა ხსენება საღვთო წერილში, მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზების სხვანის, რომლებიც ეკლესიის მამათაგანაც არის ხსენებული, რომელ დასგან ეკუთვნებიან ისინი? ვიცით, რომ მიქაელ და გაბრიელი პერსონალურად გამოეცხადნენ ასია საღვთო წერილში ყოვლად წმინდა ღვთისმშობელ ზაქარიას და სხვა. და რა ხდება ასეთ შემთხვევაში? ვამბობთ, რომ იერარქიული კიბის გარეშე წმინდანებთან არ ხდება ზეციურძალთა გამოცხადება. მთავარანგელოზები ანგელოსთა, ისე როგორც ზემორემცგრევები, ანგელოსთა მეშვეობით ეცხადებიან ყველას. და როდესაც მიქაელ მთავარანგელოზი ეცხადება ამა თუ იმ წმინდანს და გაბრიელი, თუნდაც ხარება როდესაც მოხდა და მთავარანგელოზის უწყება, პიროვნულად მთავარანგელოზის გამოცხადება იყო თუ აქ ერთ-ერთი ანგელოზი გამოეცხადა ყველა წმინდა ღვთისმშობელს და მან განიკუთვნა მთავარანგელოზის იგი სახელი იმ გაგებით, რომ მის ბრძანებას ასრულებდა. აი ეს ძალიან საყურადღებო საკითხი გახლა ჩვენ ახლა ამაზე, რა თქმა უნდა, რადიო საუბარში დეტალურად ვერ ვიმსჯელებთ, დაინტერესებულ მსმენელს მიუთითებთ, რომ ამაზე პუბლიკაცია გვაქვს საკმაოდ დეტალური, თუ რომელ მწკრივსგან ეკუთვნებიან მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზები. და ეს გამოქვეყნდა გაზეთში საეკლესიო სიწმინდენი მეოთხე ნომერში და კვლავ აღნიშნავთ, აი დაინტერესებულ მსმენელს შეუძლია იქ მოიძიოს. ამჯერად აღნიშნავთ მხოლოდ იმას, რომ ეკლესიურ სწავლებაში გამოკვეთილია აზრი იმის შესახებ და საკუთრივ არეოპაგიტული ღვთისმეტყველების მიხედვით, აქ ან ის უნდა ვიგულოთ, რომ თუ მთავარანგელოზებად მივიჩნევთ, ესე იგი მთავარანგელოზთა დასის წევრებად მივიჩნევთ მიქაელს, გაბრიელს, ურიელს, ეგუდიელს და სხვებს, მაშინ არეოპაგიტული ღვთისმეტყველების საფუძველზე აუცილებლად უნდა დავასკვნოთ, რომ უშუალოდ ისინი არავის არ გამოცხადებიან. იმიტომ რომ კვლავ აღნიშნავთ, არეოპაგიტული სწავლებით ესაა მყარი ურყევი დებულება, რომ ანგელოსთა მწკრივის გარდა, ანუ ზემოდან მეცხრე დასის გარდა, პიროვნულად არავინ არ ეცხადება ადამიანს. და მათ შორის არ მთავარანგელოზთა მწკრივი. რა თქმა უნდა, მათ ბრძანებებს ასრულებენ ეს ანგელოზები, მაგრამ ზეციური დასები არც ერთი პიროვნულად არ ეცხადება. და ამიტომ თუ ჩვენ არეოპაგიტული ღვთისმეტყველების მიხედვით ვიმსჯელებ და ამავე დროს ურყევად მივიჩნევთ, რომ მიქაელ და გაბრიელი მთავარანგელოზთა დასს ეკუთვნიან, ესე იგი დასობრივი გაგებით თუ აღვიქვამთ მათ, მაშინ მათი პიროვნული გამოცხადება არეობაგიტული ღვთისმეტყველების საფუძველზე შეუძლებელია. მაგრამ არის მეორე მხარე. ტერმინი მთავარანგელოზი ყოველთვის არ ჩაიდება დასის მწკრივის შინაარსი. ის ზოგჯერ არის ეპითეტური ტერმინი. ეპითეტური რას ნიშნავს? წმინდა დიონისე არეობაგელის სწავლებით ყოველ დასშიც შინაგანი იერარქია. იქაც არსებობს მეტნაკლებობა, მოწინავენი, შუამდგომნი და ქვემორენი. თვით ანგელოსთა მწკრივით ზემო და მეცხრე დასი არ გულისხმობს აბსოლუტურად ერთი და იმავე ხარისხის ანგელოსთა მთლიანობას, კრებულს. აქაც ორი ანგელოზი აბსოლუტურად ერთი და იმავე ხარისხისა წარმოუდგენელია. ეს ზოგადად ერთი ხარისხია ანგელოსთა მწკრივი ზემო და მეცხრე დასი, მაგრამ შიგნით იქ არის ქვე ხარისხები აუცილებლად ანგელოზებისა. და აი ამ ანგელოსთა შორის საკუთრივ მეცხრე დასის ანგელოსთა შორის წინამძღრობასაც ეკლესიური სწავლებით გამოხატავს ტერმინი მთავარანგელოზი, ანუ ანგელოსთა შორის მთავარი, ანგელოსთა მწკრივის წევრებს შორის მთავარი. არა მთავარანგელოსთა დასის წევრები, არამედ ზემოდან მეცხრე დასის ანგელოსთა შორის ყველაზე დაწინაურებულნი, ყველაზე წარმატებულნი და ყველაზე განღვთობილნი. არეოპაგიტულ შრომებზე დართული კომენტარების მიხედვით და ეს კომენტარები ეკუთვნის წმინდა მაქსიმე აღსარებელს, სწორედ ეს გაგება მოცემული მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზები ამ ტიტულს მთავარანგელოზისას ფლობენ არა დასობრივი გაგებით, რომ ისინი ზემოდან მერვე დასს ეკუთვნიან, არამედ ისინიც ეკუთვნიან ზემოდან მეცხრე დას, ანგელოსთა დას, მაგრამ ანგელოსთა დასში არიან ამ დასის მთავარნი, წინამძღვარნი და ამ გაგებით ეწოდებათ მათ მთავარანგელოზები, ანუ მთავარი ანგელოზები, მეწინავე ანგელოზები ანგელოსთა დასში.
მინდა მაქსიმე აღმსარებელი პირდაპირდეს, რომ ერთ-ერთ ადგილთან დაკავშირებით არეოპაგიტული სწავლების ერთ-ერთი წინადადების კომენტირებისას პირდაპირ აჰა, სავსები ცხადია, რომ გაბრიელიც მეცხრე უკანასკნელი დასისაგანი არის. და სხვა, ახლა ეს რა თქმა უნდა არეოპაგიტული სწავლების მიხედვითა, როგორც ვამბობთ, რაც ეკლესიამ კარგახანია შეითვისა, მიიღო განსაკუთრებით მე-7, მე-8 საუკუნეებიდან, ჯერ მაქსიმე აღმსარებლისგან, შემდეგ წმინდა იოანე დამასკელისგან, რომელმაც ეს რიგი ზეციური ძალების ამ უცვლელად შეიტანა თავის სახელგანთქმულ შრომაში ზედმიწევითი გადმოცემა მართლმადიდებლური სარწმუნოებისა, მაგრამ იერარქიული მიმართება ანგელოზებს შორის ეკლესიის მამებთან ყოველთვის ასეთი არა, უფრო ადრეულ ეპოქაში. ჩვენ სხვადასხვა მიმდევრობა დასებ შორის შეიძლება ვნახოთ. ეს ტექსტები უდიდესი ნაწილი ჩვენ კარგახანია გამოვაქვეყნეთ იმავე ნომერში გაზეთისა, რომელიც უკვე აღნიშნეთ, იქ გვაქვს აგრეთვე მეორე სტატია ამ სტატიის გვერდით. ესე გარდა მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზთა დასობრივი მიმართებისა, საკუთრივ ანგელოზთა მსკრივების შესახებ და ანგელოზური იერარქიისა და საეკლესიო იერარქიის ურთიერთმიმართების შესახებ. და ეკლესიის მამათა გამონათქვამები თუ რა და საღთოწერილი ციტატები ზეციურ ძალებთან დაკავშირებით იქ შემოკრებილი გვაქვს და დაინტერესებულ მსმენელს შეუძლია იქ მოიძიოს. ამჯერად მხოლოდ იმას აღნიშნავთ, რომ იერარქიულობის თვალით, ესე იგი ქმნილებაში ყველაფერი გასაგება წარმოჩნდება ჩვენ წინაშე. წმინდა დიონისე არეოპაგელს არც ერთი მოვლენა იერარქიულობის გარეშე წარმოჩენილი არ აქვს და ამიტომ ამბობდით არეოპაგიტული ღვთისმეტყველების გადმოცემის შესავალში, რომ ეს ღვთისმეტყველება მთლიანად დაფუძნებულია იერარქიულობის შესახებ სწავლებაზე. ანუ იერარქიული ღვთისმეტყველება, იერარქიული თეოლოგია გახლავთ ის ქვაკუთხედი, რასაც არეოპაგიტული შრომები ეფუძნება. იგივე იერარქიულობა ვლინდება თუნდაც გაღრთობის გზაზე, თუნდაც ადამიანის სულიერ ცხოვრებაში. მაგრამ ეს ცალკე განსახილველი საკითხი გახლავთ და ჩვენ ამ საკითხს შემდეგ საუბარში დაუბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისათვის.